წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარი ბათუმში, რომლის ისტორიაც მე-19 საუკუნის ბათუმის ცხოვრებასა და ქალაქის ქრისტიანულ მემკვიდრეობას განუყოფელად უკავშირდება. ტაძარი 1865 წელს ბათუმელმა ბერძნებმა ააშენეს. მისი მშენებლობის ნებართვის მისაღებად ბერძენთა დელეგაციამ ოსმალეთის სულთანს მიმართა. ნებართვა გაიცა იმ პირობით, რომ ტაძარში ზარები არ დაირეკებოდა. თუმცა 1878 წელს, როდესაც ბათუმი ოსმალეთის იმპერიის ბატონობისგან განთავისუფლდა, წმინდა ნიკოლოზის ტაძრის ზარის საზეიმო რეკვამ ქალაქის მაცხოვრებლებს ახალი ეპოქის დაწყება აუწყა. პირველი ლიტურგია ტაძარში 1871 წელს აღევლინა. შემდგომ წლებში ეკლესიის ირგვლივ მნიშვნელოვანი სამრევლო ცხოვრება ჩამოყალიბდა. მე-19 საუკუნის მიწურულს ტაძრის კუთვნილ ტერიტორიაზე ვაჟთა და ქალთა სკოლებიც გაიხსნა. ტაძრის ისტორია განსაკუთრებით მძიმე საბჭოთა პერიოდსაც ინახავს. გარკვეული დროით ეკლესია დაიხურა და ღვთისმსახურება შეწყდა. თუმცა ბათუმელ მართლმადიდებელთა ძალისხმევითა და შემოწირულობებით ტაძარი კვლავ აღდგა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ტაძრის გახსნის თხოვნით ბათუმელმა თამარ ნაკაშიძემ და ელიზავეტა კოტიდიმ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ კალისტრატეს მიმართეს. მთავრობის თანხმობის შემდეგ 1948 წელს წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარში საღმრთო ლიტურგია თავად კათოლიკოს პატრიარქმა კალისტრატემ აღავლინა. აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ ტაძარში დაიწყო მღვდელმსახურება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ, რაც წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის ისტორიას კიდევ ერთ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ძენს. ტაძარი წლების განმავლობაში არაერთხელ განახლდა. 1998 წელს ჩატარდა სარესტავრაციო სამუშაოები, მოწესრიგდა ტაძრის ექსტერიერი და ეზო, ხოლო 1999 წელს განახლდა ინტერიერი. დაიდგა ვარდისფერი ტუფის ქვის ახალი კანკელი და დაიგო გრანიტის იატაკი. დღეს წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარი ბათუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სულიერი და ისტორიული ძეგლია. ადგილი, სადაც საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში ერთმანეთთან იკვეთება რწმენა, ისტორია და ბათუმის ქრისტიანული მემკვიდრეობა.